დიანა, მოდი კოცნაზე ვითამაშოთ. დიმა, მოიცა, გინდა რომ მე შენ გაკოცო? რატომაც არა, აბა თანახმა ხარ? დიმა, მე ფლირტავები? კარგი დიანა, მე წავალ, შეგვიძლია მოგვიანებით ვითამაშოთ წარმატებები. ნასია, არსადაც არ წახვალ. აბა დიანა, ვითამაშოთ კოცნაზე. არა, დიმა, ეგრე არ ვითამაშებთ. კარგი, მაშინ ისე მაკოცე. უბრალოდ გაკოცო, დიმა, ეგრე არ გამოვა. თუ გინდა რომ გაკოცო, უნდა ვითამაშოთ სიმართლე და მოქმედება. დიანა, სიმართლე თუ მოქმედება, რა თქმა უნდა თანახმა ვარ. კარგი, დიმა, მაშინ აირჩიე სიმართლე თუ მოქმედება. სიმართლე. მითხარი, რომელი იყო შენთვის ყველაზე კარგი კოცნა? ჩემი ყველაზე ექსტრემალური კოცნა საბეფარეშოში იყო სკოლაში, გახსოვს? აა, დიმა, დიანა, მე მგონი შენთან ერთად კოცნაზე საუბრობს. დიანა, ახლა შენი ჯერია, სიმართლე თუ მოქმედება. ნასტია, გასაგებია. მოქმედება, დიმა, მოქმედებას ვირჩევ. დიანა, მაშინ წავიდეთ და ის ექსტრემალური კოცნა გავიმეოროთ. დიანა, შარში ხარ. დიმა, მოიცადე, ეგ რას ნიშნავს? უნდა გაკოცო, ან უარს თუ ვიტყვი, მაინც მიწევს შენთვის კოცნა? დიანა, წესები ასეთია, სიმართლე თუ მოქმედება. კარგი, დიმა, წავიდეთ, მატყუ არა არ ვარ. დიმა, მოდი ჯერ შევთანხმდეთ, რომ ახლა გაკოცებ, მაგრამ სკოლაში არ ივლი და არ იტყვი, რომ რაღაც ურთიერთობა გვაქვს. არაფერი ეგეთი, უბრალოდ თამაშის ნაწილი იყო, გასაგებია? კარგი, დიანა, ჯერ მაკოცე. იმედი მაქვს, სმაილი ვერ გაიგებს. დიანა, ეს საუკეთესო კოცნა იყო ჩემ ცხოვრებაში. სმაილ, სიმართლე და მოქმედებას თამაში იყო. ვერ დავნებდებოდი ესე ადვილად, ხო იცი, ჩერლიდერები არ ნებდებიან არასდროს. კარგი, დიანა, გააგრძელეთ იმასთან კოცნა. ჯანდაბა, დიანა, რა გააკეთე?